სალმებით. ჩემი კითხვა პირველი შეეხება არჩევნებს და არჩევნებთან დაკავშირებულ დარღვევებს, რომელიც ყველამ ვიხილეთ არჩევნების პერიოდში. მე გადავალე თვალი თქვენ გამოსვლებს, საკმაოდ რიხიან გამოსვლებს არჩევნების წინ და ამბობდით, რომ უმკაცესად დაისჯებოდა სულ ყველა, ვინც რაიმე ფორმით გაბედავდა და ჩაერეოდა არჩევნების პროცესში ან გააყალბებდა მას. მე მაინტერესებს, რა რეაგირება ჰქონდა თქვენს უწყებას მას შემდეგ, რაც ასეთი გაყალბების არაერთი ფაქტი ვნახეთ და დღემდე ტრიალებს YouTube-ზე, მაგალითად ბოლნისში როგორ ხდებოდა გაყალბება, 10ჯერ მაინც მისცა ერთ ადამიანმა ხმა და ეს ყველაფერი არის აღბეჭდილი ვიდეო ფირზე, მაგრამ არ გამიგია, რომ ვინმე მიეცა პასუხისგებაში და რეაგირება მოჰყოლოდა ამ ამბავს. მეორე კითხვა შეეხება ქობულეთში მომხდარ ტრაგედიას, რომელიც ყველა ჩვენთაგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და თქვენ საზოგადოებისთვის. და ამ ტრაგედიამ რა დაგვანახა? დაგვანახა, რომ თვითმკვლელობამდე, ამ გოგონას თვითმკვლელობამდე პოლიციას ჰქონდა ინფორმაცია ამ პრობლემის შესახებ დაახლოებით ერთი თვით ადრე. მაგრამ ვერ მოახდინა ამის პრევენცია, ან არ მოახდინა ამის პრევენცია, არ ვიცი. რა გააკეთა თქვენმა უწყებამ ამის შემდეგ? ხო არ ფიქრობთ, რომ აბსოლუტურად განსხვავებული სტანდარტი უნდა იყოს რეაგირების, გამოძიების, როცა საქმე ეხება არასრულწლოვანს? დავუმატეთ, რომ და არის თუ არა პასუხისგებაში მიცემული ის ადამიანი ან ადამიანების ჯგუფი, რომლებმაც ეს ტრაგედია ვერ აიცილეს თავიდან. და მესამე შეკითხვა ისევ არასრულწლოვანთან დაკავშირებით, ლუკას ირაძის ტრაგედიას გაგახსენებთ. მაშინ მახსოვს, შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებდა, რომ მოეწყობოდა განსხვავებული გამოკითხვის სივრცეები არასრულწლოვანებისთვის. და მაგალითებიც იყო მოყვანილი, რომ ზოგ ქვეყანაში საერთოდ სხვა შენობებში ხდება გამოკითხვა, იმიტომ რომ არ მოხდეს მათზე ფსიქოლოგიური ზემოქმედება. ამ კუთხით რა გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ? არის თუ არა სპეციალური ოთახები განსხვავებული გარემო, სადაც არასრულწლოვანი ზემოქმედებიდან იქნება დაზღვეული? მადლობა.